საქართველოს ეუბნება ევროკავშირს. შემომიშვით თქვენთანო. ევროკავშირი კიდევ პასუხობს, როგორ შემოგიშვათ, ადგილი არ გვაქვსო და საქართველოს კიდევ ამბობს, არა უშავს, დავდგებითო. Карелис საკრებულოს თავმჯდომარე ამბობს, მორჩა, ყველა კომისიის თავმჯდომარე არჩეულია, შეგვიძლია შეუდგეთ საქმესო. ჭკინდი ყველის შამა მიყვარს, კბილის გაგრაჭუნებაო. კალაძი ამბობს, ელექტროენერგიის ფასი კი არ გაძვირდება. უბრალოდ 1 კილოვატს თუ გავყოფთ ოჯახის წერების რაოდენობაზე, მერე ძველი ტარიფის და ახალი ტარიფის სხვაობას გამოვაკლებთ. ვა ხარადა ღარიბაშვილმა რა კარგად ამიხსნაო.